ესე იგი, ჩვენი ქართული ანბანი არის ოქროს გასაღები, დანომრილია. ჩავსვი 50,000 სიტყვა სამ ენაზე და ლაპარაკობს, გზავნილებია მთელ კაცობრიობასთან ჩვენთან, უფრო ჩვენთან, ქართველებზეა დამოკიდებული აქ ჩავწერე და ქართველებზეა რაზეა დამოკიდებული, ქართველებზეა დამოკიდებული მთელი კაცობრიობის ბედი. აგერ 48, ჯერ როგორ ვითვლი? აგერ ვთქვათ ნებისმიერი სიტყვა. მე ამ სიტყვებში მეხმარება ქრისტე კიდე ასე დავჯდები და მოდის სიტყვები თვითონ, მოდის საჭირო სიტყვები. ყველა ცოცხალი სიტყვები. აგერ კლიტე ჩავწერე 59-ში ჩაჯდა. ეს ზედა ნიშნულებია, ეხლა ქვედა ნიშნულები. კლი ტე ჩავწერე აგერ ჯამი, ზედასი და ქვედას ჯამი. და ეხლა ვიღებ ქვედას კლიტე ქვედას. აგერ ეს არ შვება, ეს სხვა მეორე ტელეფონია. აი ამ ქვედას რომ მოაშორებ, რჩება 365. და სამივე ადგილას ჩავსვავ ამას და ამ სიტყვას კლიტეს სამივე ადგილას ჩავსვავ 59-ში, აგერ ვთქვათ 59, აგერ არის კლიტე. მიქაია კლიტე, აგერ ჩემი გვარია, ჩემზეა ეს სიტყვები აქ ყველა სიტყვაში ასოების ჯამი არის 59. სახე აჩვენე, გევედრები, აგერ დაჯდა, სახე აჩვენე, გევედრები. გაგებულია, აგერ აქ უნდა ის დაწყობა უნდა ამ სიტყვებს. იმიტომ რომ მე არეულად მე ესე არ შემიძლია პირდაპირ რომ დავაწყო. აგერ 62 ამ სიტყვების ჯამს ასოების ჯამია ყველასი 62. ხილვა, მე მაქვს აზრიანი, აგერ ბავშვობაში ვენდოვაი რო ვიტყოდი თამაშის დროს, ეგ ყველაფერი ჩემზე მთელი ბავშვობა არის აქ, ჩემი მთელი ბავშვ, ყველა ჩემი ცოდვები და სად ვიყავი და ყველაფერზეა. ჩემზეა მორგებული. დავაგვიანებთ, ავდგეთ, აგერ ბორბალი, დაბრუნდა ბორბალი და ეს აგერ გრუზია, ვესტი, შანს, ნაგრანი, აგერ წკიბზე არის, ნოგა შუმ, ბევრი ისა ხმაური, აგერ ჯადო რო გაგვიკეთეს, აბრაკადაბრა, კირილ ლუკავი, აგერ იგნორ, აგერ ანტიქრისტეც აქ არის, აგერ აფსნი, ფსინა, აგერ რა. ჩვენი მტრები დაჯდა ფსინა, აფსუისკი სკასკი, აგერ აფსუისკა სკასკა, აგერ ჩვენი მტრები, მივაგენი, მერე, აგერ ეშმაკი კირილი, აგერ ერთად დაჯდა გასაღები, მთავრობა, აგერ არ გვიღებს კარებს გასაღები, ოცნება, აგერ კარები, სად არის გასაღები, მაგრამ არ გვიღებენ კარებს. აგერ ბენიამინ ბელქანიაზე, რო ვიყავი მაგასთან განმეორდეს პირველი მწარე შეხვედრა გააუქმე, აგერ საგანძურმა იცის უკვე რომ მე ვიყავი ბენიამინთან და განმეორდეს პირველი მწარე შეხვედრაო, წამოდექი, ბედის წერა. მერე, აგერ გიტლერს თავი რო არ მოუკლია და სტალინს რო შეხვდნენ და რომ მოილაპარაკეს გარანტიები, რომ დახოცეს მილიონობით ხალხი. ნამდვილია დავით მიქაია გვირგვინ აგერ გურგინ ის სინათლე მხარე მეტი გადაიყვანე სინათლის მხარესო. მერე გამხილდა აქ რა იყო? გამხილდა, გაუკვირდა, მაჩვენე ქვეყანა მზე აი ეს დასალაგებელი აგერ ბუდეს ვენდა ქრისტემ გამაკეთებინა და მერე ჩავწერე სად არის საგანძური ბუდეს ვენდა გამოსავალი მოქმედება დაკარგული აგერ საგანძური ანდერძი დაკარგული მოქმედება მახსენდება მოინანიე რა ეშველება აღსადგენი აგერ რა სიტყვებია სადარდებელი იდეალური გამოსავალი. აქ ყველგან აგერ ღმერთო კოლხიდა გარდაიცვალა საცოდავი, ყველგან შეიძლება აწყობა. მე ამას გავაკეთებდი, აგერ დავით მიქაია აქ ჩემზე არის უკვე სახელი და გვარი. აგერ გამარჯობა ილია მეორე, აქ ილია მეორე დაუჯერე, შეიცვალა, გამოიჩინე რაღაც სიტყვა აკლია, გეხვეწება, გამოგიგზავნეთ. აი ესენი 99 11-ებია ყველას ჯამი. აგერ რუსთველ რომელმან აქ ღორონთ ქრისტე, აქ ისა ასერთი მოვერევით ფილადელფია ჩვენი ეკლესია, აქ ქართულები იქით ცალკე მაქვს. ჯვარცმა, აგერ ჯვარცმა. ჯვარცმაზე აქ არის მთელი ის როგორ აწამეს ქრისტე, ყველაფერი ამაზე. აგერ ჯვარცმა და რასპიატია რუსულად, აგერ აფერისტ, აგერ რუსულად, ინავერეც აფერისტ, 104-ია, აგერ აფერისტებს რო ეძახიან მეგრელებს, საიდან მოდის? აგერ აფერისტი ხარო, გალუბჩიკ, ატკალოლ, უყურე შირნულ, რო მუცელი რო იმას უქნეს, რა ქვია, გაუხრიტეს, ატრიზვის, აგერ, ა მაზაკვალი, ივანიშვილი, შეკრული, კახა კალაძე, თავს მიხედე, აქ ამაზეა ყველაფერს მაზაკვალი, ეშმაკი. კაი. აგერ რუსულად ჩემი სახელი გვარი სამშობლო, სიწმინდე, მებრძოლი კაცობრიობა, დრო ცოტა, აგერ საგანძური აქ არის, რუსკი ოკუპაცია. ესე იგი, ასე შეგვიძლია ვაგრძელოთ და ამას დასასრული არა აქვს. იმხელა არის, დასასრული არა აქვს. რამდენ სიტყვას ამატებ, იმდანად აზრი უფრო იხსნება. 50,000 სიტყვა მინიმუმ არის აქ უკვე. ერთი წელია ამას ვავსებ და საერთოდ არ მძინავს თითქმის. ეგ ძილი არ არის მე რაც მჭირს. ისა წამოვხტები ხოლმე და დათო ასე მიყვირის, ხან ცოლი, ხან ის წამოდექიო. ხო, და რა სათქმელი ეხლა რა არის? შემოდგომის აფეთქება. დღეც ვიცით და 22, 23, ესე იგი 22 არის ჩემი დაბადების დღე. 22, 23, ასე წერია და სურათებიც მაქვს. გადაშლილია 22-ის მერე გადაშლილია ასე არ არის ცხოვრება საერთოდ. ვერ გადარჩებითო და გადარჩენილებზე მიდის დევნა და სასწაული ამბავი. კაცობრიობის ხსნა წერია, კაცობრიობის ხსნა ერთი სიტყვა დაჯდა მარტო. დამოკიდებულია ხალხის გაღვიძებაზე, ხალხის გაღვიძებაზე. ესე იგი, მეორე სიტყვა გაკურცხინე ხალხის გაღვიძებაზე, კაცობრიობის ხსნა. მთელი ერი უნდა ადგეს, მთელი ერი. აქ უნდა დაგვიდგეთ, დავდგეთ საგანძურის გარშემო და მერე ვიხელმძღვანელოთ ამითი, რაც უნდა გავაკეთოთ. გავაგონოთ მთავრობა, საპატრიარქო და ყველა და განვდევნოთ ეშმაკები. საეკლესიო კრება ჩატარდეს და დადგინდეს გავლენა, რომ გავლენა დადგენილია აგერ ეშმაკის ბორბალი ჯოჯოხეთ, სირცხვილის საპატრიარქო, სირცხვილის საპატრიარქო, რომ ყურადღებას არ მაქცევ.